Cuvântul scădescu de săhelă bise vaccine bise ახალი dozebi iulisidan schemava sau bari jamși de aflubit sam tel or milion doze vaccinaze. Vaccinații is programis mama valit vidan gapartu bise săheb gan scăde bise cartulos jandatuis ministris muatgilim tamar gabuniam să coordinatio sabjos dastrule bise mde gagetam. Vaccinații is programa gapartu de barogort tbilisi ise regionepsi. Im doze bise scărcese ris mire baset cu anelo de bazapulis periodi. Ministris muatgilis ganmart ebit vaccinebis mobilizebastan ertad mnishnelovania vaktsinatsiistvis adgilebis shekmna da samedicino datsesebulebebis brigadebis damateba da aseve sazogadoebri sivrceebshi vaktsinatsiis tsentrebis moqoba. Iulisis tvidan uqve vaktsinatsiis programis gapartoveba moxteba rogorc tbilisi aseve regionebshi im dozebis kharchze ris miglebasats kveqanaelodeba zapulis periodshi da aseve shemdeg ratkomda პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი აქ იქნება ვაქცინაციის ადგილების შექმნა და ბრიგადების კიდევ დამატება სამედიცინო დაწესებულებების და ასევე საზოგადოებრივ სივრცეებში ვაქცინაციის ცენტრების მოწყობის ხარჯზე. ჯამურად დღეს ქვეყნის მასშტაბით მოქმედებს 200-მდე ბრიგადა, დამატებით კიდევ საჭიროა თითქმის ამდენივეს მობილიზება. ჩვენ უკვე დაწყებული ვარ კონსულტაციები მოლებთან. Ასევე გამონახულია დიდი სივრცეები, სადაც სამედიცინო დაწესებულებები თავად აიღებენ პასუხისმგებლობას ვაქცინაციის სივრცის მოწყობაზე. Მყარი მონაცემები მისცა, რომ ქვეყანა ივლისში მიიღებს სულ მცირე მილიონ ნახევარ დოზას სხვადასხვა ვაქცინისას. Თარიღები ზუსტად ალბათ ამ კვირის მომავალ კვირის განმავლობაში იქნება ცნობილი მოწოდების. Ამიტომ გადაწყვეტილება არა ჩვენ ყოველ შემთხვევაში მზად ყოფნა იმისი, რომ ივლისიდან ჩვენ დღეში 20-დან 25-მდე, იმიტომ რომ მე რამოდენიმე ჯერ გითხარით, რომ მასობრივ ვაქცინაციაზე გადავალთ, როცა 900 000 მაინც უნდა გქონდეს საწყობში ვაქცინების. Ერთი ტექნიკური ცენტრი უკვე მზად არის კუალინგში, შეგიძლიათ, მაგრამ ის ჯერ არ დაწყებულა მისი ადმინისტრაცია, მისი ფუნქციონირება. აი შედარებით პარტარაა, 10 ბრიგადით იმუშავებს. Და მიმდინარეობს მოლაპარაკება თბილისში ექსპო ჯორჯიასთან, რამოდენიმე პავილიონთან დაკავშირებით, ასევე მოლებთან.